მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ თქვენი ნინია. სტუმრებს მივესალმები, გამოიწერეთ არხი. მე კომენტარების ქვეშ ამოყევით ვიდეოებს, მაქვს სტუმრების გასაგებად ვიძახი. პირველი არხი, ეს ჩემი მეორე არხია და იქ დახვდებათ თეთრი მაგია, რიტუალები, გამოიწერეთ არხი. ზარს დააჭირეთ რომ გაშავდეს და მოიწონეთ ხოლმე ვიდეოები. დავიწყოთ. რა ხდება მის თავს რა ხდება? ჩაიფიქრეთ პარტნიორი, მის თავს რა ხდება? მეგობრებთან ერთად არის და ყვება თავის ბედნიერებაზე, რომელიც ქონდა და თუ არ ვწდები თვითონვე თავისივე კირკიტი ხასიათით გააფუჭა. აი ამას ფიქრობს. შეიძლება მეზობლები რატო ვთქვი, მეგობრების დახმარებით ეს პიროვნება გეხმიანებათ. შეიძლება ჰაერიდან, ესე იგი ინტერნეტითაც გეხმიანებათ, მოწერა და რეკვა და ასე შემდეგ, მაგრამ უფრო მეგობარს იყენებს, რომ დაგიკავშირდეთ. კიდე რა ხდება მის თავს? რას ფიქრობს თქვენზე? აქ არ არის კარგი სიტუაცია, რომ ესე იგი თქვენი ხასიათით შეიძლება უშლის ბედნიერებაში ხელს. გოგოებო, ბიჭებო, ჩაიფიქრეთ, რომელიც უყურეთ, აქ არა აქვს მნიშვნელობა გოგო თუ ბიჭი. თვითონ იცით რა არის, უნდა რომ ცოტა როგორ გითხრათ, მოლბეთ თქვენი ეს არის თქვენი როგორ იცი, არც თვითონ აქ ხა ისეთი ხასიათი ეჭვიანია სხვათა შორის, მაგრამ თქვენც როგორ იცით, ეს გენეტიკურად გაქვთ ესეთი ხასიათი, რომ აი შეიძლება ქალბატონი მანდილოსანი თუ ხართ, ეხლა მიყურებთ, მამაკაცის ენერგიებში ხართ, მიხვდით ხო? ისე გინდათ მართოთ, როგორც თქვენ გსურთ, მიხვდით ხო? გასაგებია. კიდე რას ფიქრობს? კი, იცით რა არის, სერიოზული ურთიერთობა უნდა, ნამდვილად უნდა, მაგრამ ღამე თქვენზე ფიქრობს თქვენზე, როგორ შემოაღწიოს, იცი რა, დაგეგმარებას აკეთებს, როგორ შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, რომ თქვენთან ერთად ბედნიერება უნდა, მიხვდით, მაგრამ ამას ხშირად თავის ფიქრებში იტოვებს და არ გამოთქვამს, იცით? რა თქმა უნდა, ღამე თქვენთან ერთად უნდა ყოფნა. რა უნდა და ამ პიროვნებას, ვინც ჩაიფიქრეთ, გოგოებო, ბიჭებო, ბევრჯერ აქვს, ესე იგი, თუ მამაკაცია, აქვს ნათქვამი, რომ მე შენთან ერთად ცხოვრება მინდა და იცი რა არის, კლუჩივოი პიროვნება, ანუ კარმულია ეს ცოტა. იცით რა არის, თქვენთან ერთად უნდა ცხოვრება, მეტი არაფერი არ უნდა, რომ გვერდში დაგიდგეთ და სიძლიერე უნდა რომ გამოხატოს, სიძლიერე და გახსნა უნდა, აი ამ ყველაფრის გახსნა უნდა. რამდენად მოახერხებს ამ ყველაფერს? იცით რა, შეიძლება თქვენი მეგობრები გეუბნებიან, რომ ესეთი პიროვნება რაც გინდა დაანებეთ თავი, მაგრამ თვითონ რა არის, იცით? კი უსმენს, მაგრამ იმდენად არ ითვალისწინებს, რა თქმა უნდა ეს ჭორები და ეს კრადნიკებია, იცით რა არის? შეიძლება გპარავთ, არ გამოვრიცხავ, აი ურთიერთობა ეს დაფიქსირდა ეხლა, რომ ძალიან უნდი ხართ, ძალიან იზიდავთ და შეიძლება ენერგოვამპირია თქვენთვის და გიჭირთ ამ ადამიანთან ყოფნა. ამასაც არ გამოვრიცხავ. რა უნდა და რომ ეს ჩხუბები და ეს აყალმაყალი დამთავრდეს, ჰარმონიამ დაისადგუროს თქვენ შორის და იყოთ ერთად. მისი გული ვნახოთ.
ნუ თქვენ ხართ მის გულში, მისი ბედნიერება ხართ, მისი სიყვარული ხართ, აი ესე იგი განშორება რომ დამთავრდეს, რომ მოვიდეს და ბიჭებო თქვენთანაც ესეა რომ შეხვედრა იყოს, წერილს ელოდება ხო თქვი სხვისი მეშვეობით აქ შეიძლება დაბლოკვაც არის და ვერ გიკავშირდებათ და მეგობრის შეიძლება კავშირისთვის, წერილისთვის, SMS-ისთვის ისევ ჰაერს ჰაერიდან მოდის ეს ინფორმაციები მიხვდით ხო? მაინც უნდა თქვენ შორის რაც იყო კი განხეთქილება იყო ნამდვილად, თაგვები და აი უყურეთ კუბო. ნუ ნამდვილად იყო განხეთქილება, მაგრამ რა არის იცით, ყველანაირად ცდილობს რომ გადმოდგას ნაბიჯი, ჰაეროვანი გახდეს ეს თქვენი პასუხი სიტყვაზე, თქვენი შეხვედრა. აქ იმდენი ყვავილები ამოვიდა თუ ვინმეს დაბადების დღე გაქვთ, გილოცავთ, შეიძლება უნდა რომ დაბადების დღე ერთად გაატაროთ მეგობრულ წრეში, მიხვდით ხო? აბა მისი გული კიდე თვითონ ამოვიდა, ბიჭებო, მის გულში თქვენ ხართ, თუ ბიჭები უყურებთ. აი ეს სიშორეა, ხო, ეს სიშორე უნდა რომ ჩაიფარცხლოს, აი ეს ნეგატივი უნდა რომ წავიდეს და ისევ და ისევ რომ აი სიმშვიდემ დაისადგუროს, სიმშვიდემ და ნაბიჯები რა იქნება, აბა ნაბიჯები ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები რა არის, უნდა რომ თქვენთან დაამთავროს მთელი ცხოვრება იყოთ ერთად და გეუბნებათ თვითონ რომ მე შენ ხარ ჩემი ბედი და მე ვარ შენი ბედი, გზების გახსნა, ესე იგი გვერდში დგომა, ერთად ცხოვრება, ამ პიროვნებას მამაკაცი თუ აქვს თავისი შეიძლება კონდეს მიწები, შეიძლება კონდეს რაღაცა საქმეები, ხო ხვდებით, აქვს სახლი, აქვს კი ყველაფერი, აქვს. თქვენ ხართ ერთმანეთის მინდა გითხრათ, არ ვიცით ახლა თქვენზეა დამოკიდებული როგორ გადაწყვეტ გოგოებო ბიჭებო, მაგრამ თქვენ ხართ ერთმანეთის ეს წიგნში დაიწერა, ეს დაიწერა წინაპრულ წიგნში, აი ნახეთ, წინაპრებთან დაიწერა ეს. აი ესე დაიწერა წინაპრებში. თქვენ თუ მოინდომებთ, იქნება კარგი ურთიერთობა, თუ დათმობთ, რა თქმა უნდა, რაღაცებს და თუ გაწყობთ ამ პიროვნებასთან ცხოვრება, გოგოებო ბიჭებო, მაშინ არაფერი არ გიშლით ხელს. მადლობა ლენორმანს და გადავიდეთ აბა ახლა ამ სიტუაციაზე. აბა ვნახოთ ახლა ჩავიხედოთ მის სულში, რასაც მალავს და რასაც არ გეუბნებათ მის სულში, ჩაიფიქრეთ პარტნიორი, რასაც არ გეუბნებათ, რა ხდება მის სულში თქვენთან დაკავშირებით. ნუ სიყვარული ხდება, რა ხდება, უყურეთ, სიყვარული ხდება და იცით რა არის, აღარ უნდა ეს ბრძოლები, აღარ უნდა რომ იმუშაოს, თვითონვე მუშაობს აი ამ სიტუაციაზე, რომ ესე იგი ჯიბესავსე აქვს, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ეს აგრესიები, პატარა აი ეს რაღაცა უხეში საუბრები, არის სიყვარული მის გულში, არის სიყვარული, რა თქმა უნდა, არის, კი არის, რომ ძლიერი ადამიანი ხართ და მოწონ ხართ ისეთი, როგორიც ხართ, მიხვდით ხო, მიუხედავად ამისა, რომ შეიძლება თქვენ ისე ენაც გაქვთ ეგეთი მკვეთრი, მკაცრი ხართ ხანდახან, რომ აი ესე აჭარად ხო ხვდებით არა, მისი გული და განგმიროთ, ეს ბევრჯერ მომხდარა, აქ როგორც ჩანს, მაგრამ იცით რა არის მისი სული იტანჯება, ყველაფერს აკეთებს, რომ იყოთ თქვენ ერთად. აბა კიდე მის სულში რა ხდება? სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აქ მაგიას იყენებს ზოგ-ზოგი, თქვენი პარტნიორი, ყოფილია თუ ახლანდელი, მაგიას იყენებს, მაგრამ როგორ მაგიას იყენებს, იცით, რომ
თქვენ ხართ მისთვის, ესე იგი კაშკაშა ვარსკვლავი, ესე იგი თუ წლებში ხართ, მაინც ლამაზი ხართ მისთვის, ხო ხვდებით არა? და რა არის, იცით, აქ ცოტა ეშმაკის манипуляციას იყენებს. კი, მაგიას იყენებს აქ. უყურებს ტაროს რო შლიან ინტერნეტში ხოლმე, უყურებს თქვენზე და ამით იგებს რაღაცეებს და აბა მის სულში რა ხდება კიდე, ესე იგი ხო, აი ინტერნეტიდან, ჰაერიდან, ესე იგი უნდა რომ გამოვიდეს, ყველანაირად გამოვიდეს სიტუაციიდან, დაეცადა, ნახოთ რა არის, იჩქარა, მაგრამ იცით რა არის, უნდა რომ მაგის საშუალებით აქ არ შეშინდეთ ზოგვარიანს რეზონირდება, რომ პატარა პრივაროტივით არის, რომ მოგიყვანოთ აზრზე, იცით, რომ მოგიყვანოთ აზრზე, სხვათა შორის თავისებური პიროვნებაა, იცით, რა თუ თვითონ აი ესე არ იქნება, მაშინ რათ მინდა ესე, აი ესეთი ეს ხდება მის სულში, მაგრამ ეს ყველანაირად ეცდება, რომ თქვენ მისი პენტაკლების დედოფალი გახდეთ, პენტაკლების დედოფალი გახდეთ და წინ გადადგას, წინ რომ მოვიდეს თქვენამდე, კი, რომ მოვიდეს და ისევ ერთად იყოთ. გაგიჟებულია ეს პიროვნება თქვენზე, მაგრამ რამდენად გამოსდის ეს ყველაფერი ჩაფიქრებულ პიროვნებას მის სულში, რას ფიქრობს, რამდენად გამოსდის. ეხლა რამდენად გამოსდის, როგორ იცით, ვერ გამოსდის კარგად, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ძლიერი ხართ, გოგოებო, ბიჭებო, თქვენც ძლიერი ხართ, კი და ბევრჯერ გაუცრუდა, ხო ვთქვი, აქ მაგიას იყენებს მაგიას, პრივაროტივით ჩანს და უნდა რომ ესე იგი მისთვის ხართ თქვენ ავსებული ფიალა, მისი სულიერება ხართ, მისი ყველა დროის ეს ცოტა შეიძლება წარსულიდანაც მოდის, წარსული ყოფილიც აღმოჩნდეს, მაგრამ შეიძლება უკვე მაინც შერიგების ვარიანტი იყო, მაგრამ როგორ იცით, აი თქვენ ხვდებით სხვათა შორის, რომ აქ ზოგ ვარიანტს მეუნება რეზონირდება ასეც, რომ თქვენ იცით კიდეც, რომ ან პრივაროტს გიკეთებთ, ან რაღაცა მაგიას იყენებს, ეჭვებში ხართ და არა, ამას უცრუვდება, თავიდან გამოუვიდა იზოლაციაში რო ყოფილიყავით, მის კლანჭებში რო ყოფილიყავით, მაგრამ მერე არა, იმიტომ რომ თქვენ უფრო იცით რა არის, გამოხვედით აი ამ ჩატუმბებული, ავსებული ფიალადან, კი, თქვენ იბრძოდით და თქვენ გამოხვედით, გოგოებო, ბრძოლა, იცით როგორ თქვენსა და მას შორის, რომ არსაიტკენ არ მიყავს ამ ბრძოლას, არსაიტკენ. კარგით. აბა მისი ბოლო ნაბიჯები რა იქნება? ეს სული გავიგეთ და მოქმედებაც გავიგეთ და აბა ბოლო ნაბიჯები. სახლში ისევ თქვენ ღმერთო ჩემო იბრძვის ამისთვის, უკვე აგრესიაში გადასდის, რომ ესე იგი იყოს. თქვენ თუ მოინდომებთ, აუცილებლად იქნებით ერთად, გოგოებო, ბიჭებო. თქვი რომ წარსულიდან არის მეთქი, კი, წარსულში რაღაცა წყენა იყო, თითქოს ამას არ პატიობთ ერთმანეთს და არა მე უფრო ჭკვიანი ვარ და უნდა რომ ესე იგი ორივე ენერგეტიკულად ძლიერები ხართ სხვათა შორის და თქვენ ესე იგი გაიმარჯვებთ ორივე თუ რაღაცეებს დათმობთ. კი, რაღაცეებს თუ დათმობთ, აქ იქნება გამარჯვება, კი. ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ პენტაკლები მიწიერება, სიყვარული და ურთიერთობა ამოვიდა, მეგობრებო. გასაგებია და ერთიც ვნახოთ.
სამყარო რას გეუბნებათ? აი აქ ამოვიდა კითხვის ნიშნის ქვეშ, თქვენზეა დამოკიდებული ორივე მხარეზე, როგორ იქნებით, მოგინდებათ იქნებით ერთად, არ მოგინდებათ არ იქნებით ერთად. ან სამუდამოდ უნდა დაივიწყოთ ეს ადამიანი, ან უნდა გაუშვათ, ან უნდა ისევ დაიყენოთ გვერდზე, მაგრამ უნდა მოიქცეთ ლენორმანზე რო აი ლისიჩკა ამოვიდა, ხო, მელია, აი ცოტა ეშმაკურად უნდა მოიქცეთ იმ ადამიანთან მიხვდით, ახლა ბოროტული ზრახვებით არა, ცოტა რაღაცა თქვენ თავში შეამსუბუქოთ, რაღაცა ჰარმონია დაინახოთ უფრო მასში, კარგი თვისებები დაინახოთ, აი ესენი ხო ამოვიდა აქ და ეხლა ნახოთ აბა სამყარო რას დაგარიგებთ, რას? ნუ ხო თქვია რა, ჰარმონია უნდა იყოს და ცოტა უნდა შეცვალოთ სიტუაცია, ახალი იცით როგორ სიბრძნე უნდა გამოიჩინოთ და უნდა გადადგათ ნაბიჯი, კი, თქვენ შეგწევთ ეს სიტუაცია, ეს გონება ძალუც თქვენი ბიჭებო გოგოებო, ან მარტო უნდა დარჩეთ, აი რაც გითხარით მე, ან კიდე უნდა გააგრძელოთ ურთიერთობა, რა თქმა უნდა, მას რა უნდა იცით თან, რომ მეგობრებთან ერთად უნდა თითქოს შიში აქ, ან სცხვენია, ეს უფრო მამაკაცზე ვამბობ გოგოებო, რომ აი უფრო მეგობრებთან ერთად არის გაბედული თქვენთან, მიხვდით ხო? და აი ეს თვითონ უნდა შეცვალოს ეს და თქვენ უფრო მეტი სიბრძნე უნდა გამოიჩინოთ, იმიტომ რომ თუ გინდათ რომ ერთად იყოთ, ხო თქვია რა, რაღაცა უნდა დათმოთ, რაღაცა უნდა ცოტა აი უნდა დამალოთ თქვენი რაღაცა ეს ხასიათი ის და ცოტა ეშმაკურად უნდა მოიქცეთ, კი, რო ან უნდა გაუშვათ და ან კიდე უნდა ერთად იზეიმოთ, დაჯდეთ და ერთად უნდა იზეიმოთ, მინდა გითხრათ, თორე სულ ესეთ რვიანთასებში იქნებით, მიხვდით ხო? გაურკვევლობებში იქნებით მეგობრებო. მოკლედ, აი ეს დღეს მითხრა სამყარომ, ადექი ნინია და გაშალე. თქვენთან იყო ნინია. და არ გემშვიდობებით, უпростоეთ გემშვიდობებით, არ გეუნებით, კარგად იყავით სხვა სფეროში, ყველა სფეროში, მომავალ შეხვედრამდე. მოიწონეთ ვიდეო, თხოვნა იქნება დაალაიქეთ. მადლობთ.